ჩოგბურთის მოედანი, ჩოგნები, ჩოგბურთის ბურთები და ბევრი ლამაზი გოგო. ბევრი ლამაზი გოგო, აი ესეთ ლამაზ მაისურებში. დღეს გადაცემაში კაცის უმარე არ ყავს, ხო? კი. Ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და კარგად აგრძელებთ ჩვენი წინა ბლოკის თემას ასე ვთქვათ და ამ კითხვით მინდა დავიწყო. ყველანაირი ასაკის მოყვარული ხო იღებს მონაწილეობას ამ ტურნირში თუ შეზღუდულია? კი, რა თქმა უნდა, ასაკი არ არის შეზღუდული. ყველანაირი ასაკის ადამიანი იღებს მონაწილეობას, ეს არის პირველი. ქალბატონებით და მამაკაცებით. ბაშბატონებით. კი ბატონო. Da, მოყვარული, ყველა უნდა იყოს მოყვარული. Ამე პირობა არსებობს. Პირობა ტურნირში მონაწილეობის არის ესეთი. Ეს არ არის ღია ტურნირი, არის კორპორატიული ტურნირი და სხვადასხვა ორგანიზაციების თანამშრომლები იღებენ მონაწილეობას. Პირობა არის ერთადერთი, რომ არ უნდა იყოს პროფესიონალი. Არ უნდა იყოს პროფესიონალი. Ეს არის მოყვარულების. Მაგიტო არ მოვდივარ მე ეს რა. Და მე კიდე რატო არ მოვდივარ? არ ვიცი ეს ჩოგბურთი. Მე ვიცი რატო არ მოვდივარ? არც მე არ ვიცი. ხოდა ძალიან ცუდია ფანტაზიის რა. Რატო? მე სამედის რაღაცა ვიცი შე რაც არის. Აი ნინო არის ესეთი კარგი ძალიან მაგარი მსვლელი რომ წარმოდგენა გაქვთ რა. ნინო? ისეთ კარგად გასავლით, ნინო. ძაბო, აბა მასწავლე. ანუ ნებისმიერ ასაკში შეიძლება ჩოგადი დაიჭირო ხელში. კამერებს გადავეფაროთ. ბატონო? ა, კამერებს. იცი, ბიჭები, მეხება. კამერებს არა, თავი დაიცავე. მე ვიქნები ბოლბოი. ნინო, სადა უკან მიდი? როგორ ის? კარგი, თან მოგიყევით თემაზე, მონაწილეების რაოდენობა, რაღაცა, ყველაფერი გითხრათ. საპრიზო ფონდი სერიოზული, როგორც მე ვიცი და ასე შემდეგ. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხედა სტუდიაში მოწვევისთვის. დღე 18-19 ოქტომბერს ლოპოტას ტბაზე ფანტასტიკური ტურნირი ტარდება. ელეგანტური სტუმრებით, ულამაზესი ლანდშაფტით, კოქტეილით, ჯაზით იხსნება ჩოგბურთის პრესტიჟული ტურნირი, რომელიც არის მოყვარულთათვის. ტურნირის სპონსორები არიან სარაჯიშვილი და სილკნეტი, ხოლო ტურნირის საპრიზო ფონდი არის 20000 ლარი. ეს არ არის ვიკენდი მხოლოდ ტურნირისთვის, უბრალოდ იმ ადამიანებისთვისაც, ვისაც სურს განსხვავებულად გაატაროს დრო. Ну. Карги, Дима, расшები მითხარი? Тамашу. Момес, შუგან. Ара მე ვისწავლე, მართა ძაა მაგარი წელი. Ай, ერთი წელი მათ. ესე იგი, საფას მინდა ვკითხო. საერთოდ თამაშობ ჩოგბურთს თუ აი მოყვარულის მოყვარული ხარ ასე ვთქვათ. რა დონეზე აფასებს შენ შანსებს? ხტება რა. ეს წარმოდგენა არ მოქვს სხვა მონაწილეები, ანუ რა დონეზე არის? რა დონეზე არიან, ამიტომ ვერ ვიტყვი, მაგრამ მინდა ვთქვა, ხა ხა 35 წლის და 20 წელი არ მითამაშია საერთოდ ჩოგბურთს, საერთოდ. მე ვაპირებდი თქვა, რომ 20 წელი ვთამაშობ. არა, ბავშვობაში ვთამაშობდი, მე საერთოდ არ მითამაშია და აი ესე მოულოდნელად ქეთიმ დამირეკა და მითხრა, რომ შენ გამოდიხარ ტურნირზეო და ჩქარჩქარა გაიქეცი ხა ცოტა ვარჯიში. 1 2-ჯერ მოვასწარი ვარჯიში. ნახოთ რა იქნება. მე მგონი დავიწყება არ იცი სამან. თუ ერთი. იცი მეშინო და ძალიან რომ ვუთხარი კიდე თქვენთვის აი რომ თუ გადავაგდე ბურთი, შევხედავთ. დამრუნდე თუ გავაგდე. ძალიან ვიცი ადამიანს, ანუ ბევრი კომპანიის წარმომადგენელს ჰქონდა ეს კითხვა, რომ აი მე სირცხვილია რომ ვითამაშო და აი მე პროფესიონალი არ ვარ. პირიქით ჩვენ გვაქვს ის რომ აი მოყვარული ვისაც უყვარს ჩოგბურთის თამაში. აქ არ არის სავალდებულო პირიქით გვაქვს შეზღუდვაც იმაზე რომ არ იყოს პროფესიონალი. ნებისმიერ დონეზე ვისაც უყვარ კი რა თქმა უნდა ეს ამაზე ერთადერთი როგორც გითხარით არის ესეთი შეზღუდვა რომ არ იყოს პროფესიონალი. დანარჩენი როცა გიყვარს ჩოგბურთი, როცა ესეთი საინტერესო საპრიზო ფონდი აქვს, როცა ეს ადგილას იმართება, მით უმეტეს დავთხოვეთ 20000. ანუ ეს მაგ საპრიზო ფონდები რომ მეკვა, საერთოდ შეიძლება ტარდება საქართველოში. ეგ საპრიზო ფონდთან მიახლოებულიც არ არის ხოლმე ხანდახ. ხო და ამიტომ გვინდა რომ აი ამით ხელი შევუწყოთ უფრო. ზუსტად ამიტომ გვინდა რომ ყოველწლიურად გავუზარდოთ ამ ტურნირს, ფიქრობთ რომ მომავალ წელსაც პროფესიონალებსაც მივცემთ შესაძლებლობას თუ იქნება წვილები რომ რაღაც სახით მიიღონ მათ მონაწილეობა და ასევე უკვე მზადება გვაქვს დაწყებული კომი წლის ტურნირისთვის და ვფიქრობთ რომ ძალიან ცნობილი ჩოგბურთელებიც მოვიწვიოთ სტუმრის სტატუსით როგორც არის ჯოკოვიჩი ან ანა ივანოვიჩი. ჯას ლაპარაკობთ.
საკმაოდ ესეთი გეგმები გვაქვს. და მომა დავიწყო. ნინო, ეხლა შენ გვითხარი? ნინოსაც გითხოთ რა, მონაწილეთა დონეზე შეგიძლია გითხრათ რა? მე მასწავლებელმა შემაქო და გვაქვს ასე ხა 18-ამდე ვერ მოასწრებს, მაგრამ მომავალ წლის მადლობა. ტურნირამდე შემომავალ. არა, რა დონე არის, ბაიც სამყაროდო ჩობუში დაახლოებით. ეხლა იქ ანსელოდებით ნინო თქვენ როგორც ყველაზე კარგად შეაფასეთ რა. ძალიან კაი მონაწილეები არიან. ძნელია წინასწარ ესე. მე იცით, ვინაიდან ვაკის პარკთან ახლოს ცხოვრობდა გერძი მამაც იცის, არიან ადამიანები 10 წლეულობით დადიან ერთგულად და თამაშობენ უკვე ძალიან სოლიდურ ასაკშიც ვინც არის. კი, მოწამულები არიან ჩოგბურთი თამაშობენ. ეს არის რაღაცნაირი კარგი მოწამვლა და ისინი ახლა ბევრ არ ჩამოუვარდებიან ისეთ, ну, თქვათ, ახლა პროფესიონალებს არ ვამბობ, მაგრამ კარგ მოთამაშეებს. ანუ კაცი რომელიც თამაშობს 20-30 წელი იმას უკვე ისე უჭირავს ჩოგანი და პროფესიონალებს არ უყვართ მოყოლებთან თამაში როიცოდე. Ну и თამაშებენ ისულია. მე გქონი მარტო პროფესიონალ პოკერის მოთამაშეებს უყვართ მოყარულებთან თამაშზე. ერთი რამ მინდა კითხოთ, აი რატომღაც ესეთი стереოტიპი სულ რაღაც მახსოვს, რომ არის თქვენ კი ამბობთ რომ უნდა მოხდეს შოუბიზის პოპულარიზაცია და ასე შემდეგ. სულ ამბობენ რომ ეს არის ძვირი სპორტი. ანუ თქვათ ოჯახისთვის ვის რომელ ოჯახის შვილს ბავშვს უნდა შეესწავლოს, უნდა ითამაშოს, მიაღწიოს წარმატებას. ამ კუთხით არის რამე ცვლილებები, ანუ რა მდგომარეობა? ზვირი სპორტია? Да, ნამდვილად ზვირი სპორტია. თუ მეტეს თუ დიდ ჯოგურ ჯიგინდო რომ დაიძრა ასე. ინდივიდუალური ვარჯიში ღირს 25 ლარი საათი. არა, ეს არ. დავა ხე იქით რა ღირს ევროპაში და რუსეთში? ჩვენ ვილაპარაკოთ აქ. 1000 რაღაცა. ხო, არის ჯგუფი, ჯგუფები არის კიდე, მაგრამ ანუ მე ვთქვათ ვარ მოყარული, აი ხლა გამიჩნდა სურვილი რომ დავეუფლოთ ამ სპორტს და შემიძლია აი ესე ვიპოვნო მწვრთნელი. ჩვენ ჯგუფი ვართ. ვიპოვნო მწვრთნელი და ვივარჯიშე, ხო სწორია? და რომ მომემზადო ამ ტურნესთვის, ну საკმაოდ ძვირი დამიჯდება რეალურად რომ იმსჯელოთ. არა, ოდერისთვის ესე ერთი იმით რომ მომემზადო. მაგრამ საპრიზო ფოს თუ გავითვაზე ამოვაგდე ბირთან ხაზს მარ თუ გავიმარჯე. ფოტოშორის ეგ ძალიან ესეთი მომენტია ეს საპრიზო ფონდები. ხე მე რო დავიწყე, მე თვითონ დავიწყე სულ 5 წელია დაახლოებით, ხო, ახლოებით 5 წელია, მაგრამ საკმაოდ ბერჯერობა აქვს უკვე აი თქვა ჩვენ ნინოსთან წავალე ფინალს გახსოვს? ვაგის პარკში და წვილები, ხო, იცი რა, იცი როგორია, აი ძალიან აზარტულია და მე მაგალითად ღამის 4 საათზე რომ ამერიკო გამოდი, გამოვიდიორ თამაში. შეულებრივად. ხო, ძვირი კერა. საპრიზო ფონდი არის, სტიმულიც არის. შესატანები ტურნირზე როგორც წესი არ არის ხოლმე ბევრი, მაგრამ შეიძლება ბევრად მეტი მოიგო. ცოტა სატარდება ეს. ო, ეს ამოთხეა. რა ბუნებაში ტარდება და რა გარემოში? გულშემატკივრობაც ხო მოსულა რა. საგულშემატკივრო ადამიანის ნომინაციას შეუძლია 3 გულშემატკივარი წამოიყვანოს. ჩვენ წინასწარ ვაფიქრებთ, რომ წინასწარ გადმოგვიგზავნენ ესეა, რომ ადმინისტრაცია მიცოდეს და გაფრთხილებულები იყვნენ. საჩორს მინდა შეგაქოთ საორგანიზაციო კუთხით ყველაფერი მეილებზე ინფორმაცია მოწურავი, ყველაფერი აბსოლუტურად, რა ძალიან დიდი არა კომფორტია მართლა, იმიტომ რომ ყოველთვის არის ხოლმე იცი ნინო ხე შემოყვარულების თურმე დილიშე 11-ზე მიხვდა პირველზე ითამაშო ღამე თელერეზე ხარ. გამი მეორედ კიდე ერთხელ ხო რა მოხდება ლოპოტაზე? ძალიან მომეწონა ის რომ ეს არის ხო რაღაცა სპორტული აქტივობა, წავედი ვითამაშე, წამოვედი. ხო არის დატვირთული ძალიან ბევრი ისეთი რამით, რაც ორმაქსი ამონებას მიანიჭებს მოთამაშეს. ანუ როცა თამაშობ ჩოგბურთს თან დავამთხვიეთ შაბათკვირას, რა თქმა უნდა, ვინაიდან ყველა მუშაობს და ეს რაღაცა თავისუფალი დრო ყოველთვის პრობლემაა, ამიტომ შაბათი კვირა, განტვირთვისთვის, რომ გახვიდე ქალაქიდან, თან არის ძალიან ახლოს ლოპოტა ალბათ. მოგეხსენებათ, არის საათ 9:00 გზა თბილისიდან, შემოდგომა ულამაზესი გზა ლოპოტამდე, თვითონ ლოპოტა სასწაული, შაბათი კვირა, ესეთი რაღაც ჟანსაღი ცხოვრების წესი, საინტერესო, საინტერესო. საგულშემატკივროთ მოდის ძალიან ესეთი უკვე ბევრი ადამიანი, ვისაც ტურნირზე ესე დასწრებაც უნდა, თვითონ კომპანიების თანამშრომლები, რაღაცა საინტერესო, გასაცნობად, დასამეგობრებად, ურთიერთობებისთვის, აი ამ კომპანიებისთვისაც, რომელიც საქართველოში მოღვაწეობს, ძალიან საინტერესოა. მე თვით წამოვიდე სამეულად წამოვიყო. მინდა აღვნიშნო ის, რომ ყოველას, ვთქვათ, მაყურებელსაც მიმართოთ, რომ იმდენად ბევრი კომპანია, ვინც წელს ვერ მოახერხან, ყოველას უნდა ესე, რომ რაღაცა კარგად ესეთი ორგანიზებულად მოხდეს ეს ყველაფერი, რომ წვილებით ამ კომპანიებიდან თანამშრომლები და შემდეგი წლისთვის აუცილებლად უფრო ესეთი მასშტაბური იქნება, აუცილებლად უფრო დიდი გვექნება საპრიზო ფონდი შემდეგ წელს. ოღონდ ეს ლოპოტაზე იყოს. აუცილებლად. ეს არის ლოპოტაზე. ხო, ეს რაღაცა არ არის ბევრი.
Când îi desfăc tot așa, și am găsit timitor, sila mea de săi dumne, așa că zdobi săi dumne, apoi eu n-aș nădea, așa dot parda. Magazinul urtii te mărește, magaz. Tânie, de timp am avut chestiune, rostat armată.